დღეს უფალი იშვა. დღეს ჩვენ ვეზიარეთ ყველანი. დღეს ჩვენში უფალი იშვა გულში და წმინდა ზიარებით ის ჩვენში შემოვიდა. მოდი ვთქვათ ყველამ, რას პირდებით ჩვენ მას? აი დღევანდელ დღეს ჩაფიქრდით ყველა თქვენს გულში და თქვით: უფალო, დღეს მე ვეზიარე. დღეს ჩემში შენ იშევი. დღეს ჩემ გულში ხარ. მე რას კპირდები? მე რას გავაკეთებ დღეს? აი ამაზე იფიქრეთ და ყველაზე მთავარი რაც შეიძლება ჩვენ დაუბრუნოთ უფალს აი ამ დიდი წყალობისათვის, ეს არის რაზეც ვილაპარაკეთ. ვეძებოთ მორჩილება, ვეძებოთ თავმდაბლობა და ვეძებოთ ჩვენში უბრალოება. აი თუ კი ჩვენ ამას დაუბრუნებთ განკაცებულ ღმერთს და ჩვენში ნაშობ ღმერთს, მაშინ უფალი დარჩება ჩვენს გულში. არა მდაბალ გულში, არა უბრალო გულში და არა მორჩილ გულში უფალი ვერ მკვიდრობს. ადამიანი შეიძლება ხილულად ეზიარო, კბილებით ეზიარო უბრალოდ, პირობითად, მაგრამ ადამიანმა შეიძლება სული ცარიელი დატოვო საკუთარ თავში.